Karemziye yürüme. Aa karemziye. Aa diye. Robel ihar. Aga oğe Bulgarida. Aa babu bodi bodi bodi. Ha gene harba bu sakış bodi takım onu. Aa. Aa ez gogo vila çoli mı yuqan e? Ara çoli arba mı yuqan e babu çem megobari ya. Ahla? Arsaklar bu muyuan ya? Aa bu muyuan ya? Aba o mola bana gebe mi diş? O mola bana gebe mi? Aa ya mola mola bana gebe mi? Da kurul karsmi bari tu da be da besle bit. Tu da kurul karsmi ma. Aa da kurul karsmi ha da. Vashin da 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 gare da kalote bit. Jurnaliste bit da bere. Ogoçit interview ho. E baton, kai babu, kai aba. Ay ay, a çene gona. Konda tadre interview çemşili şvitan tu ekskluzivi es. Kan gibi gadi, gadi hoca bir ha. Harfuli ama iç. Ha ha ha. Kai. Gadi bidi babu. Ha gadi gadi ho. Ay sab, ukatsa tkela. Ha. Soli tuarali ama vidari. Studentები ვართ, მე ჩემი კურსელია და უნდა ვიმეცადინოს, ბაბუ რა, რა პრობლემაა, ვერ. აა, მეცადინეობა. აა, მეცადინია შენს, ბაბუ. ყველა სახში გაია მეცადინეობა, ახლა. შპარგალკა ხოიგიდე აპტექსში. დაი ბაბუ. დაი ბიბი. ო, გავედი, გავედი, რა გაშიში ხარ. დაი, მოკლედ. ბაბუ, გადი რა, გთხო რა. აუი, არ გასულ, ვარ ჯე? არა, არ გასულ ხარ და. არა და გავედი წეანდა. არ გასულხარ და გადი რა ხო ახლა არც ახლა ხო ნაბიჯები დამაგდა ეთყობა და გადი ხო ხო გადი გადი შედი შენ ამაზანაში და მოკლედ ყველაფერი კარგად იქნება აი აქეთ შედი აი აქ არის ყველაფერი აგერ დაგელოდები არ დააგვიანო ოხ ჩემო სიყვარულო Tako. Satkhar saqvarel vavnani khani. O mes misioni pakhis. Me ukve mzad var bzolis tus. Ha! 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 Tako, satsavita, to. Mami, tako var, buski bol makiyaji mavishore, rakchi. Ra tako. Tako, sadar, tako. Bende, visedze, kazo, tu imezedze, mi akvar, rakchi. Uzanosudze, petkoba operatsiya ga uketa, sadari, tako. Bende, kargi, ekha, rak, ekha, ra panike biatsi, kazo, bol makiyaji chamovirets'khe, rakchi. Makiyaji chamovirets'khe, tu mteli abazanal tsamoimkhe, tavze, ram khela umkaniga, kra aris. Vai, me, kargi, ekha, gekhvatsebi, ha, geunebi tako var tku, ekha da. Harmjera. Harmjera, kho? Au, harmjera. Ki batono. Shenma survilma damlia, shenze pikrama sevdama. Au, is ari gunias. Geubnebi me var agjera ver gavige, katso ra. Uax chemi satsavida, vapshe svakhar makiyajis garashe to. Nu magashi getakhmebi. Bunebrivi silamaze sul sva efektia, kho. Eg vaime vakhuna. Vaime რაღაც დამჭა აბაზანაში მგონი. სახე დაგჭა, სახე აბაზანაში. ვაი, მე კარგი ეხა რა, ბუსკი რა. ეგ დაიკიდე და იმაზე იფიქრო, ეხა სექსი გვექნება. მაკიაჟთან მერჩევნია სექსი ვიდრე შეიძლება. გადი ეხლა ხერო. ო, კარგი ეხა რა, აქტივს. არა, არა, ახმაურია. არაფერი, ბაბუ. ჰა, არაფერი, ბაბუ, არაფერი. რაღაცა მოვაგვარებთ, ჩვენ არ არის პრობლემა და. უი, ეს გოგო გასვოთ, მასთან ერთად იყო მოსული, ვერ დავინახე, გამარჯობა, ბატონო. არ არის. გამარჯობა, ბიჭი. ბაბუ, შეფი გამჭირებია რა ძმასთან ერთად. შეხედე, ჩემი თაკო რა ლამაზი იყო. შევიდა აბაზანაში და შეხედებინ გამოვიდა. მერე გეულებოდი დროზე ამეცადინე თქო და აღლა იღავი ყურე. აი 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 გადი რა დამანები თავი შემეშვი რა ხო რა. ჩემი გამწირებია გადი რა. ო. კი კი. ო. აი გასაგებია ყველაფერი მაგრამ ამ ხელა ცხვირს სადმალავდით ო. ო ძალიან მარტივი ესე იგი ლოყებს წევ წინ და ცხვირი პატარა ჩანს. ო ძალიან მარტივი რა იგი. ხო და
ბაბშე, ბახუნა, ეხა თუ ესე გააგძლებ, მე ვიხმირებ და ყველა გაიგებს, რომ არასრულწოვანი აქ მომიყვანე და ჩემი შეცდენა გინდა. დიახ. ხო, შეცდილა უკვე? ხო. არა, ბაბუ, არ შემიცდენია, გეხვეწები, დამალები, თავი რა ჩემი გაჭიროებაა. ახლა? არა, არც ახლა. ხო. აი, აა. ხო. კადი, კადი, რა გეხვეწები რა. ბახუნა. ბაბუ, ჩემ ხა ვერ გავიგე, მართლა რა, რა არის? აი. მომისმინე. ინგლისური იცი, ხო? არა. აა, კარგი სამსახური გაქვს და აი, არ მუშაობს, არ მუშაობს. ალბათ პრობლემები მუშაობენ, ხო, გარსაკუთრებით. აი, მარტო დედა მუშაობს, დაგდებ შეკითხოს რატო მისვა. რაღაცე, თქო უნდა მომეწონო ადამიანო, რატო რატო მისვა იმით. აი, მე, მე რა ტიპი ხარ? ახტა გიგო, შვილო, რეზუსთან ჩავედი, мама, რა ხდება? რაღა რა ხდება, мама, ჩემი დაკო შევიდა, აბაზანაში და შეხედა ვინ გამოვიდა. ოპო, ოპო, რას ამბობ, რას ამბობ, კაცო. ოპო, ოპო, არ იქნება ეს შვილო მის ამბავი, მაკიაჟის ამბავი. დაბარისი ამავე იქნება. კამელეონია იქნება мама, ჰა? კარგი, რა мама, კამელეონია. ეს თქვენ ძალიან დიდი ბოდიშ, მაგრამ მე უპატრონო კი არ ვარ, კაცო. мамას დავურეკე და მოვა მალე. დიახ. შვილო, თოკო მომისმინე. თოკო არა, мама, თაკო. თაკო როგორ დაუძახო შვილო, ამ ხელაკაც ხელი არ შემომიბრუნოს. ეს არ არის, мама, გოგოა, რა, ცოტა ისე ლაბარაკი. ქალია ეს, мама? ქალია, мама, ხო. ну гадамრი ეს რანაირი ქალია შვილო რას ლაპარაკობ мама რა ხდება მეზობლებო რა ხდება ხომ შვიდობა გამარჯობა მოდი მოდი გეცხა მაური გამოვიდა კაცო და შევწუხდი ვახტანგი გოიცნობდე ხო და ხეთ თავისებურ ასე სტუდენტი ბიჭია გაიგეთ ქალი უნდა უცებ ამოიყვანა ქალის ამბავი რაღაცა კაცო და მაგიაჟი მოუშურებია გაიგე აბაზანაში ხო და გაფიცებ ძმობას მითხარ ეხლა რას გავს ეს ყველაფერი რა ვიცი ხა ამაზე ატე ხეთ კაცო ერთი ამბავი მე და ჩემ მეუღლესაც ჰქონდა ანალოგიური პრობლემა სხვადასხვაურის კი კი და მე ხა თანაცხოვრებაში გზნობები გაჩნდა ბავშვები გაჩნდა და ეხა ბედნიერი ოჯახი ვართ კაცო და ჩვეულებრივად ცხოვრობთ კაცო ბოდიში და ვერ გიცანი ვისი მეუღლე ხარში ეგოჯა კიბორძალიძის ცოლი ვარ კაცო მეშვიდეზე უი ხალბატონინელი მაკიაჟის გარეშე ვერ გიცანი ბარო შენგენაც როგორ ხარ გენაცო არის ხუთ რა ძალიან ხუთ რა შენ შემოგევლეთ გაუთხიდით ერთმანეთს სიყვარული ეს გენაცო აი მე დედა რაღაცა რა არის ხალბატონინელი აი მე დედა რაღაცა რა ხდება გული წნევა ჰა რომელი მიზეზობა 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 ეს ტოქსიკოზი თვითონ ა ტოქსიკოზი ხო წალი გენაცო დაი ოქო დაი ოქო დაი დაი ვახ ჩემი ეს რა დამემართა ეს რანაირად დამემართა ღმერთო გამაგებინე ეს რა აი мама მოვიდა არ გინდა ეხლა ცეუბარი ვახთან კარგი და მე შენეგრე არ გამიზრდი ხარ მოდი მა ახალ გაგზავნე მგონი რა ახსება მამა შვილო თავკო მოდი ეხლა შემოგემლე შემოდახატულო ბოლო ბოლო გამაგებინეთ ეხლა კაცო თოკოა თაკოა თუ ვინ არის ეს თაკოა мама მოდი აქ მოგითხარი мама რომ ვახთან გუგადაბი мама შემაწუხა და მოვიშორე. მე გეფიცე. მე შენ შე ამდი ხალხი შეწუხება. შენ შეწუხებულიყავი ერთი არ ჯობდა мама? ამოდი აქ. აბა, ძახალო 1 2 ჭიქა არ დავლიო და გადა. მოდი გენაცოლე, მოდი. მიდები გენაცოლე შენი. ჰა. აბა, ახლა გიყო, მოდი ბიჭო. აბა, მოდი, მოდი. მოდი, მოდი გენაცოლე, მოდი, მოდი, მოდი. აბა, თავასხა, თავას გენაცოლე. ძახალო. აა, შენ შე. აბა, შენ გენაცოლე. აბა, წავიდა. აბა, მის გამის. წავიდა, წავიდა. კი ბატონო. უცებ, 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 უცებ. კი გენაცოლე. აბა, აბა ხო. აი აი შეგენაცოლე მამიკო რა აი მამასკაცია ეს მამასკაცი აბა წავიდა წავიდა აბა კი აბიჯო აა ჩემი თაკო შეგენაცოლე რა გეფიცები რა გეფიცები მძახალო ესე იგი გოგო არ მყავდა ხო და გოგო შემეძინა ერთდროულად აი ამ ხილა რა შვილივით რას ქვია გოგო შეგეძინა და გონიათ რომ აი ჩემს შვილს ასე ანგელოზივით გოგოს დაგიტოვებ ძლად დამოდი თაკო მამა თაკო დასვაკეთე გაუს ხელი წუდავით ეხლა ანგელოზივით გოგო გაუს ხელი ხელი გამდავიგე რა ზეს ხელი გავშვით რას ქვია აბა გეკატრება გეკატრებავით გეფიცები ჩემს აუგროს ჩემს აუგროს რა მიკავ ჩემი ანგელოზივით გოგო მიმყავს სახლში მაგრამ აღლა რადგან არის შენ დაიტოვე კაცო ყავდეთ არა გადავიდო ამა ყავდეთ გასულა დიდი გამა ასის მოვალე დიდი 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 არა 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 გაუღე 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 მიოტიკი ამისო ამასო გიო დადე მოასორია ხედავს შენ დადი გამანებელ თავი